is your leg? You have some trouble in a party. Bravo, Shevit. Bravo, Shevit. Misha Zagashvili, what's your mother? Kimzi movie tvoje rastavarje. Vinari, vina. Me, Mikhail Saakashvili, Nino Burjanadze da Zhvaniye. Sakartvelos unda gakhtes NATO-s tsevri. Ekhlo urdamavis degats. Ar ekhlo brok nervebi mobeshleba da ibitogats. Ori qvelaze dit. Hip-hop me. Miakhara. Karaleva ikneba. Ну, хлам калбатони ценობა ძლელი არ არის. ეს არის 6 ნოემბერი თუ რა ვცდები 2006 წლის. Ну, მე უფრო ადრე ჩავედი, სექტემბერში ჩავედი და დამნიშნეს ელჩად როგორც გაერთიანებულ სამეფოში, ასევე თავად ირლანდიაში. ამას გიღებენ ოფიციალურად, ეს არის ოფიციალური ფოტო. აღდგას ნანა შლაპაში. ხო? Марджни ваяк უკან დგას ლაპაში ნანა მთელი რეპეტიციები გავიარეთ წინა დღეს იმიტომ ნანა ინგლისურიც დატამალი არის ცოტა რეპეტიცია ჩავატარეთ ჩემი შვილიშვილი ანა თამაშობდა დედოფალს მე ვთამაშობდი ჩემ თავს და ნანა თამაშობდა თავის თავს მაგრამ უნდა გაეკეთებინა ის რაც პროტოკოლში წერია იქ არ არის მარტივი იქ შემოტრიალებები და უკან წასვლა მე რეისებს შემოტრიალება და ეს უკან წასვლა ეს ყველაფერი უნდა იცოდე ზუსტად რო უნდა გააკეთო და ერთადერთი რომ ხელი უნდა ჩამოართვას დედოფალს, მაგრამ მას შემდეგ რაც დედოფალი გამოსწვის ხელს. და იქ უნდა ეთქვას Your Majesty. და ნანა ამაყობდა რომ ამას ამბობდა. ნანა იყო ერთადერთი ელჩის ცოლი, რომელსაც ჰქონდა ჯოხი. ჯოხით. ამიტომ ეს ცნობდა. და რომ მივიდოდა ხოლმე, How is your leg? ითხოვდა ხოლმე. ფილიპე მისი მეუღლე, რომ მოვიდოდა ხოლმე, მკითხავდა Why are you not wearing that aggressive costume? Aggressive costume ჩოხა იყო, ბუნებრივია, იმიტომ თემურ ბაბასაშვილს ეცვა ხოლმე. Ну, რაც შეხება ჩარლზს, მისი მეუღლე ხმას არიღებდა ხოლმე, ჩარლზი თითქმის ყოველთვისაც და იმავე ფრაზას მეუბნებოდა. You have some trouble in Abkhazia. ეს რასაკვირველია, მოდიოდა საგარეო საქმეთა სამინისტროს ინსტრუქციიდან მოგეხსენება. აი ეს არის დაახლოებით ესე რაც შემიძლია გითხრათ ამ ფოტოგრაფიასთან დაკავშირებით. Ну ეს ტრაგიკული ფოტოა ჩემთვის. ეს არის ორი ადამიანი, რომელიც მე დავკარგე. ალბათ. ალბათ კი არა ასეა. ყველაზე საყვარელი ორი ადამიანი. ესაა ირაკლი და ნანა. მეც საზვიტყვი. ალბათ ნანამ ვერ გაუძლო ირაკლის სიკვდილს. მე ესე მგონია მაინც. ერთ-ერთი მიზეზი მისი გარდაცვალებისა შეიძლება ესეც ყოფილიყო. კარგია რომ 2006 წელს ჩვენ ლონდონში გაგვიშეს, იმიტომ რომ ირაკლის ორი წელს დაიღუპა. და ნუ ნანა იყო ისე დღეში, რომ მასთან ლაპარაკი შეუძლებელი. და იქ ეს ორი წელი დღეს როცა ჩავაბარე ზონებათას იგელები. იმის შემდეგ ყოველთვის ეხება სხვა ვან დონერ ქვია. ესე იგი შამპანური თუნდა დაპატიჟო ელჩები. და აი იქ ნანამ დალია შამპანური მახსოვს. და იქ პირველად დავინახე მთელი აი ამ ნახევარი წლის განმავლობაში რომ მის თვალებში რაღაც ვარსკვლავები გაფრთხინდა რომელიც ასეთ სილამაზეს ზდენდა ხოლმე მას ყოველთვის. პირველად. იმიტომ რომ ეს უკვე სხვაგან იყო, სხვა სიტუაცია იყო და რაღაცნაირად შეიძლება 2 წამით, 5 წამით დაავიწყდა ეს უბედურება. ამასთან დაკავშირებით უნდა გითხრათ. ეს მე სტაჟირებაზე ვიყავი ამერიკაში 1970 წელს. ეს არის ვიყავი მიჩიგანის უნივერსიტეტში.
მაგრამ ნუ ბუნებრივია ისე როგორ ჩავიდოდი ახლა ენ არბორში რომ ნიუ-იორკში არ ჩავსულიყავ. მაშინ ყველაზე მაღალი შენობა მსოფლიოში იყო ეს, Empire State Building. და ამ ფოტოგრაფიას, როცა ჩემეგობრებს ვაჩვენებდი ხოლმე, რას ვეძახდით, ორი ყველაზე დიდი. ეს ახალი ჩამოსული ვარ ბიჭიანიდან და ალბათ გარეგნობითაც მემჩნევა, რა? ეს არის დაახლოებით 1971 ან 72 წელი და ჰიპ-ჰოპ მე. ჰიპ-ჰოპ. Ну, Россия закме, როდესაც მე ჩავედი მიჩიგანის უნივერსიტეტში, მე ჩავედი ხალსტუხით, კოსტიუმით, გაკრეჭილი, მაგრამ გარეთ ეს ახალგაზრდული რევოლუციის წლები. გწარმოიდგინეთ თქვენ რა გარეგნობის არის ხალხი გარეთ ეს ახალგაზრდები. აი ამ ხელა თმით, საერთოდ გეგონებოდო რომ ველურებმა დაიკავეს ცივილიზებული ქალაქიო, არა? ამ დროს ეს ბავშვები ველურები სულაც არიყვნენ. ძალიან საინტერესო ადამიანები იყვნენ სტუდენტების დას. გალსტუკიან და კოსტიუმიან ადამიანს ისინი არენდობოდნენ. ის არისო სანდო, ის იყო ესტაბლიშმენტის წარმომადგენელი, ანუ ესე იგი სახელმწიფოს წარმომადგენელი. ის უკვე შენ არიყავი უკვე, შენ არ დაგელაპარაკებოდნენ წესიერად. ხელათ მოუშვითმა ულაში რაღაცა ხალხს წვერიც ჰქონდა, ბანდანა გავიკეთე. ეს პალტოც ვიყიდე მახსოვს რაღაც სადღაც სეილზე ძალიან იაფად. სხვათაშორის მე ეს პალტო ეცვა ირაკლისაც და კიდე ტრაგიკულად მახსენდება, რომ ირაკლი მე ეს პალტო მისცა თუ უფრო სწორად ხანი ცვამდა გეგა კობახიძე. გეგა, რომელიც მოიხსენებათ მე აი თვითრინავის ისტორიასთან იყო დაკავშირებული და ის დახვრიტეს. ეს მე ერთადერთი ვიყავი, ვინც მოსკოვის სკოლაში უკრავდა ფორტეპიანოზე. Ну, შედარებით კარგად მეხედულობაში, ზოგი ცდილობდა კიდე რაღაცას, მაგრამ. ხო და აი პასაჟს რა ვიღებდი, მივხედავდი ხოლმე იქ ლამაზი გოგოები ვინც იყო ის იჯდნენ. ოლა რუმიანცევა და ეს ტანია ივანოვა და ვიღაცები ისდნენ და გადავხედავდი. მეთქრაც უ გადავხედი. რაღაც მომეჩვენა რომ ესე იგი აი ამ ქერათმიან ხალხში იქეთკენს ვიღაც შავ ულაშიანი ტიპიც. ხელათ იმასთან მივედი. ხედავ მერაბ კოშტავა. ო მე ვთქვი მე ციხეში მგონი ხარ და შენ აქ ხარ, თქო მე ვთქვი. ეს ძროა როდესაც ისინი დააპატიმრეს. ეს სკოლის მოწაფეები იყვნენ, ან 86 წელი. და ეს რო ვთქარი, მე ვთქვი ციხეში, არა ბიჭო, გამოგვიჩვენო ვთქვა. და თურმე ჩემთან ასულოდნენ და ჩემთან და ჩემს უკვე სკოლაშიაო და სხვათაშორის და მითხრა რომ ავედი სახლში და მითხრა რომ შენ რომ მე რო შემოვედიო, შენო რე მაჟორში უკრავდიო და ანუ დაამთავრ ფა მაჟორი იყო. ნუ ხა შეიძლება აბსოლუტური და თქო მე ვთქვი. ხო, მე ხა ხა გაგსინჯავ და აი ამ ფორტეპიანოზე უკარო მიდგას კრასნი აქტიაბზე დაუდე დო მე პრიმიტრიელი ბეთქი სიო მეუბნება მე ვთქარი არა ეს დო მე დაურტყი სულ ფადიოზე მეუბნება და გამახსენ რომ ამ ფორტეპიანოს ხო დეკა ისეთი აქ რომ ნახევარი ტონი დაბლა წყობი თურმე მართალს ამობს ეს კაცი. ეს უკვე ისეთი კლასიკური 90-იანი წლები. პრეზიდენტი გახლავთ მაშინ ესე ედუარდ შევარდნაძე. მე ვარ მისი ჩეველი და ვაკეთებ ყველაფერს, აი მაგალითად აქ ვთარგმნი კიდე, იმიტომ რომ პრეზიდენტებთან მე ვთარგმნი ხოლმე. და განსაკუთრებით თუ კი ეს იყო რაღაცა საიდუმლო საუბარი, ბუნებრივია იქაც მე მიხდებოდა ამის თარგმნა. აქ ჩვენ ვართ იმ ოთახში, სადაც შეიძლება ყველაზე დიდი ძალაა კონცენტრირებული მსოფლიოში. ეს არის ოვალური კაბინეტი. და ოვალურ კაბინეტში ვართ პრეზიდენტ კლინტონთან ერთად. თუ არ ვცდები, ეს შეიძლება პირველი ვიზიტი იყოს, ანუ 94 წლის ვიზიტი, რომელიც იყო ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველო იყო ძალიან ძლევ მდგომარეობაში და
აი მაშინ მართალია ის ვერ მოხერხდა რომ აფხაზეთში დამდგარიყო გაეროს კონტინგენტი, მაგრამ მოხერხდა სხვა რამ, ესე იგი აღდგა ურთიერთობები სავალუტო ფონდთან, მსოფლიო ბანკთან და აი ამის საშუალებით მოხდა ის, რომ აი საზარელი კუპონი, რომელიც არსებობდა და რომელიც აი გეტყვით, ერთ ფაქტს გეტყვით, რომელიც 1994 წლის ივლისში ჩემი ხელფასი და ჩავიდა 40 ცენტამდე. წარმოიდეს, თვეში 40 ცენტამდე ჩავიდა. კუპონის გამო, არა? აი ეს საზარელი კუპონი მათი დახმარებით ნელ-ნელა ავიდა და მერე შეიცვალა ლარით, რომელიც უკვე იყო საკმაოდ ძლიერი ფული. ისე რომ ეს არის პირველი ვიზიტი, მაშინ ჯერ ერთმანეთს კიდევ ეძახდნენ ბატონო პრეზიდენტო, მაგრამ შემდეგ თანდათან ეს შეიცვალა და ჩვენც გადავწყვეტ თუ ჯობია რომ ერთმანეთს სახელებით ვიმართ. ბილ ედვარდ. Yes ბილ, yes ედვარდ. ეს არის ეხლა აქვე მინდა გითხრათ თუ ბიჭა სააკაშვილი იყო ჩემი მოწაფე და მესადგურდა აი ამ მაგიდას აი აქიჯდა ხოლმე აქეთიჯდა უფრო სხვათა შორის ერთიც უნდა გითხრათ ბიჭა რაც აუცილებელია პოლიტიკოსის ამბიციური ბიჭი იყო ამბიციური კარგი გაგებით ესე იგი მას უნდა და ბიზნეს მიღწევა და ხშირად აღწევდა კიდეც ამ მიზანს არა ცხოვრებაშიც ესე იგი ხო და მეორე მხარეს იჯდა მასავი ნიჭიერი ებრაელი გოგონა. ჩვენებური ქართველი ებრაელი გოგონა იყო. გვარს ვერ ვიხსენებ, მაგრამ ისიც ესეთივე, აი ზუსტად ასეთივე ამბიციური და ნიჭიერი. ხო და ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ ხოლმე. ესე იგი, მახსოვს ერთხელ მე და ბიშა ვლაპარაკობდით, სწორედ დედა ტერეზას მისცეს მაშინ ნობელის პრემია. და იმაზე ვლაპარაკობ და ამ დროს მოვიდეს გოგონა და დაჯდა და ეტყობა არ იცის ამ ტერეზას ამბავი და აი გრძნობ რომ ეს ადამიანი გიჟდება როგორ არ იცის და წარმოიდგინა რომ ლაპარაკია წმინდა ტერეზაზე ესე იგი რომელიც მე-16 საუკუნეში იყო იმაზე და ისაო და მიშა მახსოვს ტრიუმფალურად უთხრა არა ეს სუ სხვა ტერეზა. ხო და ეს ის დროა ესე იგი, მიშა არის სულ ახალ. არა, ეს უკვე მაშინ არ არის, როდესაც მე მომეწადინებ. ეს ამის შემდეგ არის, მაგრამ სულ ახალგაზრდაა და გამაცნოს ანდრა. ეს ხდება ნიუ-იორკში. გამაცნოს ანდრა. და იყო ასეთი პატარა ისიც, რომ მითხრა რომ გიულის უთხარიო დედაჩემს როგორ მოგეწონაო სანდრო. მე უთხარ ძალიან კაი გოგონა. მართლა მომეწონა ძალიან ისე კარგი ჯანსაღი ჰოლანდიელი გოგონა. ეს კადრი არის გადაღებული ვარდების რევოლუციის შემდეგ. Ну, персонажებს ხედავთ. ჯერ ქართველები დავასახელოთ. მე, მიხეილ სააკაშვილი, ნინო ბურჯანაძე და აქ ჩანს ჟვანია. რა შეეხება ამ მამაკაცს? ეს არის შეერთებული შტატების სამხედრო მინისტრი რამსფელდი. და პილოტ რამსფელდი ჩამოვიდა დეკემბერი იყო, ახლა ძალიან კარგად მახსოვს, ეს არის 2002 წლის დეკემბერი. რატომ მახსოვს ძალიან კარგად, იმიტომ რომ 2002 წლის 21 ნოემბერს იყო პრაღის ნატოს სამიტი, სადაც შევარდნაძემ გააკეთა განცხადება, რომ საქართველოს უნდა გახდეს ნატოს წევრი. ეს იყო ნუ უნიშნელოვანესი განცხადება ამ გაგებით, ესე იგი დასავლური ორიენტაციის გაგებით, იმიტომ რომ სარისკოც იყო. მაგრამ თქვა და ეს საერთოდ ეს თვითონ ეს განცხადება რო კეთდებოდა ბანდას არის ერთი პატარა ისტორია და არ შეიძლება ის წარმოიყვეთ, ესე იგი ნუ ეს სიტყვა დაწერილი იყო. მე და შალო ფიშხაძემ დავწერეთ ეს სიტყვა თვითონ იქ სიტყვა. მაგრამ როდესაც დაიწყო შეხვედრა შორდაძე მომიტრიალდა და მეუბნება გელაო ეხლა ბუში გამოდისო
და ნახეთ რამდენხანს ილაპარაკებს. ახლა რა არის? ითვლება ცუდ სტონად, რომ მაგალითად ახლა ამერიკის პრეზიდენტმა ილაპარაკოს 2 წუთი ნახევარი და შენ ილაპარაკო 10 წუთი. ამას ფიდელ კასტრო აკეთებდა ხოლმე, ზოგიერთ საათს ილაპარაკობდა, მაგრამ შენ არ უნდა გააკეთო ახლა ესეთ ლად. და შევხედე ჩემს საათს, გამახსენო საათი გაფუჭებული მაქვს, მაგრამ ნუ დათო 30 ჯდა გვერდში, ვინც იყო სამხედრო მინისტრი მაშინ და დათო მეუთხე და 2 წუთი ნახევარი ილაპარაკა ბუშმა. და ამ ჩვენ დაწერილი მოკ 6 წუთზე. და ვაიმე ვიფიქრე, ეხლა იმ კუპლეტ იმ პასაჟს ამოიღებს სწორედ სადაც არის ეს დანტოს. და ზეიდან უყურებს, მე ცოტა ზეიბზი ვარ და ჯვარდან ზისაგ და მე ხედავ როგორ შლის. შლის რაღაცებს. და რომ მიადგა იმ აბზაც გაჩერ. ცოტა ხანს იფიქრა, გადაახტა. გადაახტა და მე წაშალა და ჩემთვის თქვი ბრავო შევით, ბრავო შევით. და ეს ამის შემდეგ ხდება, ნუ ხედავთ რომ აქ ყველანი ისე იგი რევოლუციის თავკაცები, ასე ვთქვათ, და თავქალები ყველა აქ არის. ესე იგი არის მიშა, არის ნინო ბურჯანაძე და არის ჟვანი.